Ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. ზუგდიდის მუნიციპალიტეტს ლიტვური დელეგაცია სტუმრობდა. ანაკლიაში დღეს არმინ ვან ბიურენი დაუკრავს. Radio Tianti საინფორმაციო სამსახური განაგრძობს მუშაობას ახალ ამბებს თიეშონია გაგაცნობთ. Ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ლაშა გოგიამ ლიტვის რესპუბლიკის ქალაქ იონავას დელეგაცია მიიღო. შეხვედრაზე ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ მეგობრობას ქალაქ იონავასა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტს შორის საფუძველი საერთო სახალხო დღესასწაულზე 2013 წელს დაედო. ქალაქ იონავას ვიცე მერმა ევგენიუს საბიტუსმა დიდი მადლობა გადაუხადა ზუგდიდის მუნიციპალიტეტს მოწვევისთვის და გამოთქვა მსატყოფნა შემდგომ მიმჭიდრო თანამშრომლობის. ზუგდიდის მუნიციპალიტეტს ლიტვის დელეგაცია გუშინა სტუმრა ვიზიტის ფარგლებში. ისინი რა თქმა უნდა დღეს ანაკლიაში დაგეგმილ ქართული ელექტრონული მუსიკის ფესტივალ ჯემ ფესტს ეწვევიან. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ქვეყნის ტურისტულად მიმზიდველ 14 ქალაქსა და დაბაში ტურისტებისთვის საინტერესო ობიექტების მიმართულების მანიშნებლების მონტაჟს განახორციელებს. პროექტი მიზნად სტუმრად მყოფი უცხოელი და ქართველი ვიზიტორებისთვის საინტერესო ობიექტების მიკვლევის გამარტივებას ითვალისწინებს. ქალაქ ზუგდიდის მერის ძეგლთა დაცვისა და ტურიზმის განვითარების განყოფილებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ შერჩეული იქნა ობიექტები, სადაც დღეს ნიშნულები განთავსდა ქალაქის ტერიტორიაზე, ასეთი უკვე 14 ნიშნული არსებობს. საქართველოს პრეზიდენტ გიორგი მარგოლაშვილის შეფასებით ეროვნული ბანკის შესახებ კანონპროექტის სახით შემუშავებული მოტივირებული შანიშნობით ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა და საზრდამხედველო პოლიტიკის ეფექტურობა ძლიერდება. დღეს გამართულ ბრიფინგზე პრეზიდენტმა განმარტა, რომ პროექტი საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ევროკავშირთან კონსულტაციის გზით მომზადდა. პრეზიდენტმა იმედი გამოთქვა, რომ დეპუტატები შინაარსობრივად ჩაუხმავდებიან საკითხს და ქვეყანას წორ და გაწონასწორებულ კანონმდებლობას მისცემენ. პრეზიდენტმა ეროვნული ბანკის შესახებ კანონში პარლამენტის მიერ განხორციელებულ ცვლილებებს ხელი არ მოაწერა და საკანონმდებლო პაკეტს, რომელიც ეროვნული ბანკი და საბანკო სფეროზე და მხედველობის ფუნქციის გამოყოფას ითვალისწინებს, ვეტო დაატო. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ 30 ივლისს ჟურნალისტებს უთხრა, რომ კონგრესის დემოკრატი წევრების მიერ ირანის ბირთვულ პროგრამაზე შეთანხმების მხარდაჭერა არ არის მყარი და მათ ბევრი უნდა იმუშაონ, რომ დაძლიონ შეთანხმების წინააღმდეგ მოქმედი აგრესიული ლობი. ბარაკ ობამამ თქვა, რომ ვისაც მშვიდობა უნდა, არ უნდა დაუშვას იგივე შეცდომა, რაც ერაყის ომის წინ დაუშვა, როცა ომის მხარდამჭერებას ძლიეს დემოკრატებს. ობამას ვარაუდით შეთანხმებაზე უარის თქმით, ამერიკის შეერთებული შტატები მომავალი 6 თვის ვადაში შეიძლება ჩათრეული აღმოჩნდეს ირანთან პირდაპირ სამხედრო დაპირისპირებაში. ელექტრონული მუსიკის ცნობილი ვარსკვლავი რამდენიმე საათში ანაკლიაში დაუკრავს ჯემ ფესტის მთავარ სცენას. ფესტივალის მთავარი ჰედლაინერი დაიპყრობს ბიურენი ანაკლიის ფესტივალს ცნობილი ტრეკებით: Blue Fire, Communication, Touch Me, Free, Four Elements, In Motion, Transparency გახსნის. ეს ის ტრეკებია, რომელიც ჰოლანდიელ DJ-ის წარმატებები მოუტანა. არმინ ვან ბიურენი ბოლო წლების განმავლობაში არაერთხელ მოექცა DJ მაგაზინის გამოვლენილ 100 უკეთესო მოწინავე პოზიციაზე, მათ შორის 2007 წელს მან გაუწრო გასული წლის ლიდერს პოლ ვან დაიქს და პირველი ადგილი დაიკავა. ვან ბიურენმა 9 საათიანი სეტი დაუკრა ჰოლანდიაში, მილიონობით მსმენელის წინაშე წარდგა მსოფლიოს 25-ზე მეტ ქვეყანაში. საქართველოში ცხელი და უნალექო ამინდების შენარჩუნდება, როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში. ჰაერის ტემპერატურა 39 გრადუსამდეა, 37-38 გრადუსია მოსალოდნელი თბილისში. ხვალიდან კი საქართველოს ზოგიერთ რაიონში მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა ელჯაკი, ტემპერატურა 2-3 გრადუსი დაიკლებს. ზღვისპირა რაიონებში ჰაერი 36 გრადუსს მიაღწევს. ახალი ამბები რადიო თინათის პირდაპირ ეთერში თია შონიამ გაგაცანით დროებით.